თანამედროვე guest house-ების უპირატესობა არის თავი გაგრძნობინოს როგორც საკუთარ სახლში. ეს პირველი, ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი არის, რომ ქონდეს guest house მისი საკუთარი ბაღი, საპარკინგე სივრცე და რაც მთავარია, მისი ულამაზესი ტერასა, სადაც შეძლებ გამოხვიდე, დაისვენო და დრო გაატარო. ესეც ასე, გაიცანით კოზი კვარა 7-7 guest house-ი, რომელიც არის ზუგდიდში, შოთა დარასელიას 13. ცენტრალური მოედნიდან კილომეტრ ნახევარში. ახლა კი მოდით შეგნით დაგათვალიერებინებთ თუ როგორ გამოიყურება და რა უმაგრესი არის ეს guest house-ი. როგორც ხედავთ, არის სამზარეულოთი აღჭურვილი, ყველანაირი ტექნიკით უზრუნველყოფილი, განკუთვნილია ორი, მაქსიმუმ სამ ადამიანზე და დაგათვალიერებინებთ აგრეთვე საპირფარეშო სივრცეს, სადაც არის უმაღლესი ხარისხით გაკეთებული ყველაფერი. დაჯავშნეთ როგორც Airbnb, ასევე Booking-ზე. ლინკს მიუთითებ პროფილში..